მოგესალმებით. ეს არის გადაცემა შეუზღუდავი სივრცე. მე კი მისი წამყვანი თაკო ნინიძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი დავით ჯიშკარიანი. მოგესალმებით ბატონო დავით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. დღეს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში წაიკითხეთ ლექცია საბჭოთა რეპრესიებზე და იმ მეთოდებზე, რითაც იმდროინდელი რეჟიმი უსწორდებოდა ეგრეთ წოდებულ ხალხის მტრებს. ბევრს საუბრობენ რუსულ პროპაგანდაზე, მაგრამ ნაკლებად საბჭოთა წარსულის გააზრების აუცილებლობაზე. გამონაკლისი ცხადია თქვენი ორგანიზაცია და სხვა მკვლევრები არიან. თქვენი აზრით, რატომ უჭირთ საბჭოთა წარსულის გააზრება საქართველოში ისე, როგორც თუნდაც ეს ბალტიისპირეთის ქვეყნებში მოხდა? თაკო, დავიწყოთ იქიდან, რომ საბჭოთა კავშირი არ არის მხოლოდ და მხოლოდ რეპრესიები. ამიტომ ჩვენი მიზანი არ არის საბჭოთა კავშირზე საუბრისას მხოლოდ და მხოლოდ ექსკლუზიურად რეპრესიებზე ვისაუბროთ და რეპრესიები მივაწოდოთ მსმენელებს, ანუ რა ხდებოდა ამ რეპრესიების ძალიან დიდ მანქანაში. უპირველეს ყოვლისა საბჭოთა კავშირი არის ძალიან დიდი ექსპერიმენტები. ეს არის გამუდმებული ექსპერიმენტები და თვისებრივად ახალი ტიპის სახელმწიფოსა და საზოგადოების ფორმირება. რაც შეეხება ბალტიისპირეთს, რა თქმა უნდა, ბალტიისპირეთი არ არის იდეალური მაგალითი საბჭოთა კავშირის გააზრებისა, იმიტომ რომ ბალტიისპირეთში საბჭოთა კავშირის გააზრება და საბჭოთა ისტორიის გააზრება რა თქმა უნდა დაიწყო, მაგრამ იქ თავისი თავისებურებები ახასიათებდა. უპირველესი თავისებურება არის რა, ბალტიისპირეთის სამივე ქვეყანა გაცილებით გვიან გახდა საბჭოთა კავშირის ნაწილი, ვიდრე საქართველო და დავუშვათ სამხრეთ კავკასიის რესპუბლიკები. გარდა და წარმოიდგინეთ, რომ ისინი თითქმის იმდენივე ხანი იყვნენ დამოუკიდებლები, რამდენიც ჩვენ ვართ 1991-დან აქამდე. ანუ იქ არის 20 წელიწადი და ჩვენთან არის 25 უკვე 26-ში გადავედით, ხო? აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა, ამან ძალიან დიდი გავლენა იქონია და იქ თვისებრივად სხვანაირად ფიქრობდა საზოგადოება და ბოლო-ბოლო ცოცხალი იყო ის ხალხი, ვისაც პირველი ეს თავიანთი დამოუკიდებლობა ახსოვდათ. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ გააზრებაზე, ცოტა უპრიანია ხოლმე სხვებთან შედარება. ჯობია ჩვენ თვითონ რაში გვჭირდება ეს გააზრება, ამაზე ვისაუბროთ. გააზრება გვჭირდება ძალიან მარტივად იმის გამო, რომ გავიგოთ რა განულეთ და სად ვართ. იმისათვის, რომ დავგეგმოთ რა იქნება სახელმწიფომ და საზოგადოებამ დაგეგმოს რა იქნება მომავალში, უნდა ვიცოდეთ რა პრობლემები გვაქვს აქამდე, ხო? უპირველეს ყოვლისა ის საბჭოთა პოლიტიკური მემკვიდრეობა, რომელიც ჩვენზეა, ეს არ გულისხმობს მაინც და მაინც ჩვენთან გონიათ, რომ თუ ადამიანი იგვიანებს შეხვედრაზე, ეს არის საბჭოთა მემკვიდრეობა, არა და ესე არ არის. ნახევარი იტალია იგვიანებს და ნახევარი ესპანეთი. ხო, თუმცა გერმანია ესეც ძალიან ისეთი მითოლოგიური თემაა, მაგრამ ანუ ამ შემთხვევაში ლოგიკა არის რაში? ჩვენ გვჭირდება საბჭოთა პოლიტიკის ანალიზი, რომ გავიგოთ რა როგორ სტრუქტურაში ვცხოვრობთ. მაგალითად, ცნობილი ფაქტია, რომ რუსთავის მეტალურგიული ქარხანა იყო დოტაციური ქარხანა, ანუ ის არ იყო მოგებაზე. ამიტომ ან ეკონომიკური თვალსაზრისით დღესაც კი, როდესაც ეს სივრცე ინდუსტრიულად არის ერთ-ერთი წამყვანი ქართულ ეკონომიკაში, გამოდის, რომ ჩვენ კიდევ ბევრი პრობლემა გვაქვს. ხო, თუ მაშინ იყო წამგებიანი, როგორ შეიძლება ეხლა ჩვენ რაღაც სხვა მოთხოვნები დავუყენოთ მას, მაშინ, როდესაც ეს ქალაქი არის სრულად ამ ქარხანაზე მიბმული. იგივე შეეხება ჭიათურას, სადაც ეს მაღაროელების პრობლემაა და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ისტორია გვჭირდება იმისთვის, რომ კონტექსტუალურად გავიაზროთ რა ხდება ქვეყანაში. ეს არ არის ჩემი აზრი, ამაზე ბევრი საუბრობს და საქართველოში ამაზე საუბრობდა ძალიან ბევრს, მაგალითად ივანე ჯავახიშვილი, რომელიც იაკობ გოგებაშვილს ზუსტად ამაზე აკრიტიკებდა და ეუბნებოდა, რომ ისტორიის მიზანი არა ჰეროიზაცია და გმირად წარმოჩენა ამა თუ იმ ერის, არამედ ზუსტად ის არის, რომ ჩვენ შევისწავლოთ წარსული იმისთვის, რომ აწმყოში რაღაც გადაწყვეტილებები მივიღოთ. ამიტომ არის აწმყო შობილი წარსულისაგან მომავლის მშობელი და არა იმიტომ, რომ აი როგორ წარსულის გვაქვს ისეთი აწმყო გვექნება და მომავალი. არა, ამას პერმანენტული ფიქრი და ანალიზი სჭირდება. ლექციის თემა ასევე შეეხებოდა იმ გარდაქმნის სურვილს, რომელსაც ავლენდა საბჭოთა ხელისუფლება. მას სურდა მიიღო ახალი ტიპის საზოგადოება და ადამიანი. როგორი უნდა ყოფილიყო მათი აზრით ახალი დროების ადამიანი და რამდენად რეალური იყო ამ მიზნის განხორციელება? სტალინის სხვანაირი ადამიანი უნდოდა და შემდგომ პერიოდში მოღვაწეებს სხვანაირი, ლენინს სხვანაირი. ეს არ არის ესეთი აპრიორულად მოცემული, რომ როგორი უნდა ყოფილიყო. არის საზოგადოება, სადაც ეს მოთხოვნები იცვლება, ხო? ეხლა თუ სტალინის პერიოდში ადამიანებს მაგალითად 20-იან წლებში იყო აკრძალული
ითვლებოდა არაპრესტიჟულად ეს ცილინდრის ტარება, იმიტომ რომ ეს ნიშნავდა ბურჟუაზიას, მაგრამ 50-იან წლებში აი ამ ესე ვთქვათ, ცილინდრის ტარება ინტელექტუალიზმის მაჩვენებელი იყო. აი ამ პატარა დეტალშიც კი ჩანს, რომ ეს დრო იცვლება, უბრალოდ თვითონ კონსტრუირება როგორ უნდათ მათ ადამიანების, როგორ უნდა ყოფილიყო ის ასე ვთქვათ, დისციპლინირებული, შრომაზე ორიენტირებული და ასე შემდეგ, მაგრამ 20-იანი წლებისგან განსხვავებით, ამიტომ იყო, რომ ჩემი მოხსენება 51 წლამდე მოვიდა, იმიტომ რომ 51 წლის შემდგომ რა თქმა უნდა, ომის რელსებზე გადასულმა საბჭოთა ხელისუფლებამ ბევრი რამე დაივიწყა, ბევრ რამეზე თვალს ხუჭავდა და უპირველესი გამოწვევა ზუსტად ამ ომში გამარჯვება იყო, ხო? ომში გამარჯვებულ სახელმწიფოს უკვე მაგალითად აღარ სჭირდება კონსტრუქტივიზმი არქიტექტურაში. სადა არქიტექტურა, რომელშიც სილამაზე არის ისადავეში, ის არის გამარჯვებული სახელმწიფო, ამიტომ ისინი ყველანაირად ცდილობენ, რომ უფრო მეტად მონუმენტური არქიტექტურა შეიქმნას. ამიტომ შემდგომი არქიტექტურა არის ესეთი მონუმენტური და რა თქმა უნდა, არქიტექტურა, ლიტერატურა, ხელოვნება, ეს ყველაფერი განაპირობებს შემდგომ ადამიანის გემოვნებას, სურვილებს და ასე შემდეგ. ამიტომ არის მაგალითად მე მგონია, რომ აი ეს სწრაფვა, ეს მონუმენტურობისაკენ, რაც დღესაც რაღაც არქიტექტურულ იმაში შეინიშნება, ეს ამის გამოვლინებაც არის, რომ აი ამის დაკმაყოფილებას, რომ ოდესმე ესეთი გრძელი და დიდი რაღაცის შექმნა შეგვიძლია და ადამიანებიც ესეთი იყო. მეორე მსოფლიო ომის შემდგომი საბჭოთა ადამიანი, აი ეს ოფიციალურ პროპაგანდაშიც არის ადამიანი, რომელმაც გაიმარჯვა ომი, ანუ ეს არ არის ტანჯული იმპერიალიზმთან მებრძოლი ადამიანი, ეს არის უკვე ფაშიზმთან გამარჯვებული ადამიანი, რომელსაც მაგალითად ადამიანები, რომლებმაც დაკარგეს ფეხი, ანუ ომი არის რა, ომს მოყვება გამარჯვებული ადამიანები, მაგრამ გარდა ამისა მოყვება მაგალითად ადამიანები, რომლებსაც არ აქვს სახსრები, ადამიანები, რომლებიც არ არიან ფიზიკურად სრულყოფილი, იმიტომ რომ ომში ძალიან ბევრი ტრავმა მიიღეს და ასე შემდგომ. და სტალინის პოლიტიკა რა იყო? ეს ადამიანები უნდა მოშორებულიყვნენ სახელმწიფოს. ანუ ეს მაშინდელი ტერმინი რო ვიხმარო, არ უნდა იყოს ინვალიდები ქუჩაში, ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს იყო მაშინდელი ტერმინი, რომ საბჭოთა ხალხი არის გამარჯვებული, ბედნიერი, ძლიერი, ამიტომ ეს ადამიანები მათი ადგილი არ არის საზოგადოებაში, ამიტომ ეს საბჭოთა პერიოდი იმდენად ახლოსაა ჩვენთან, რომ ერთმნიშვნელოვნად მისი გააზრება ესე შეუძლებელია, იგივე სტალინი და ბრეჟნევის სხვადასხვა ტიპები იყვნენ. ეხლა როგორ შეიძლება სტალინიზმი და ბრეჟნევის ხანა ერთმანეთს შეადარო? თვისებრივად სხვადასხვა სახელმწიფოები არიან. თქვენი და თქვენი მეგობრების გარდა ძალიან ცოტა თუ საუბრობს ქართველთა როლზე საბჭოთა რეჟიმის ფუნქციონირებაში. არადა დასტურდება, რომ ძალიან ბევრი ადამიანი სტალინის სამშობლოდან ჩართული იყო წითელი ტერორის განხორციელებაში. თქვენი აზრით რა არის ამის ძირითადი მიზეზი? ჯერდი დავიწყოთ იქიდან, რომ სტალინის სამშობლოდან არა მარტო წითელი ტერორის განხორციელებაში იყვნენ ეს ხალხი ჩართულები იყვნენ მაღაროების მშენებლობაში, ქარხნების მშენებლობაში, ჩაის კრეფაში, ციტრუსის კრეფაში. ეს ორი კულტურა შემთხვევით არ დავასახელე, იმიტომ რომ ამ რეგიონში სადაც ვარ, ორივე ძალიან აქტუალური იყო 10 წლების განმავლობაში. ქართველები არიან საბჭოთა იმპერიაში და საბჭოთა სახელმწიფოში ერთ-ერთი ყველაზე კარგად ინტეგრირებული ეთნიკური ჯგუფი. ისინი არიან წარმოდგენილი როგორც ადგილობრივ დონეზე, ასევე მოსკოვის ცენტრალურ აპარატში. ამიტომაც არის, რომ როდესაც მაგალითად ლავრენტი ბერია და იოსებ სტალინი ერთი გარდაიცვალა და მეორე დაიჭირეს და დახვრიტეს, პირველი პროტესტები სადაც დაიწყო, ეს იყო საქართველო და ერთ-ერთი პირველი საქართველოში ზუსტად ბათუმში დაიწყო, როდესაც 55 წელს 16 წლის თინეიჯერებმა ასეთი პირველი პროკლამაციები გაავრცელეს, სადაც ისინი მოუწოდებდნენ საზოგადოებას, რომ არ დაუნებდეთ აი ამ რუსებს, რომლებიც გვართმევენ ჩვენს ყველაფერს ნაციონალს, ეროვნულს. ამიტომ როდესაც ჩვენ საუბრობთ, ანუ ქართველების თანამონაწილეობა არ ხდებოდა მარტო რეპრესიულ მანქანაში, ხო? თუმცა ცნობილი ფაქტია, რომ 39 წლისთვის საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა სახალხო კომისარიატის უმაღლეს ოფიცერთა შემადგენლობის 17% იყო ქართველი. ეს წარმოუდგენელი რიცხვი თუ ქართველების პროცენტულ მაჩვენებელს შევხედავთ სხვა ერებთან მიმართებაში. ამიტომ ქართველები არიან ძალიან კარგად ინტეგრირებულნი. მარტო ჩვენ საუბრობთ, მე არ მგონია რომ მარტო ჩვენ საუბრობდეთ
არის ჯგუფი ინტელექტუალების, რომელიც ამაზე ღიად საუბრობს, უბრალოდ ჩვენი ორგანიზაცია. თუმცა მათი რაოდენობა არ არის ძალიან. ჩვენ მათი რაოდენობა არ არის ძალიან დიდი და ესეც ნორმალურია, იმიტომ რომ საგანმანათლებლო სივრცე სხვა იდეებით არის გაჯერებული, გარდა ამისა საგანმანათლებლო სივრცეებს აქვს ბევრი პრობლემა, რაც განაპირობებს ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა, გარდა ამისა ჩვენი ორგანიზაციის პროფილია ეს, რომ ამაზე ვისაუბროთ და რა თქმა უნდა ჩვენ ამაზე უფრო მეტად ვმუშაობთ. ესაა და ეს, თორე ვერ ვიტყვი, რომ ჩვენ ვართ ასე ვთქვათ დისიდენტები და მსხვერპლი ამის. არა, ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ და სხვათა შორის ეს ნარატივი არის უფრო მეტად ასე ვთქვათ სახალხო ნარატივი, იმიტომ რომ საზოგადოება ძალიან კარგად ახსოვს ეს ყველაფერი და ჩვენ არ გვინდა ისტორია იყოს ამოგლეჯილი კონტექსტიდან. ამიტომ არ ვსაუბრობ ჩვენ ცალკეულ ნაწილებზე, იმიტომ რომ ვცდილობთ რომ კონტექსტუალურად იქნას ყველაფერი მოწესრიგებული და კონტექსტუალურად იქნას ნაჩვენები, მაგალითად ის რომ რეპრესიები არ იყო მხოლოდ და მხოლოდ როგორც ბევრი დასავლელი ისტორიკოსი ადრე ხსნიდა და დღეს უკვე ეს თეორიები აღარც არის აქტუალური, აბრალდებოდა სტალინის ასე ვთქვათ ტირანულ ბუნებას, აღმოჩნდა რომ რეპრესიებს აქვს ძალიან ღრმა სოციალური, ეკონომიკური და პოლიტიკური დანიშნულება. იქ არის ეთნიკური კომპოზიციების ცვლილება, მეურნეობის მოდერნიზების მცდელობა, შრომითი რესურსის გამოთავისუფლება უკვე აი ეგრეთ წოდებული შრომაგასწორებითი ბანაკების სისტემისათვის, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ან ეს ყველაფერი არის საკმაოდ ესეთ ბიუროკრატიულ ჩარჩოებში ჩასმული ღონისძიება და ეს არ არის ესე ერთი ხელის მოსმით და ერთი ხელის დასმით გასაანალიზებელი. საბჭოთა წარსულზე საუბრისას პირველი ვინც მახსენდება მეც კი, რომელიც საბჭოთა კავშირში არ დაუბადებულ ვარ, სტალინია. მასზე ბევრ შეფასებას მოვისმენთ უნივერსიტეტში, სახლსა თუ ქუჩაში. რატომ არის დღემდე ასეთი სიჭრელი და აზრთა სხვადასხვაობა? მესმის რომ ვრცელი თემაა, თუმცა განმარტეთ ისე, როგორც ამას ინტერვიუში ასრულებდა. ანუ ლოგიკური მარტივია ეს ყველაფერი, ანუ ამ მსგავსი ტიპის ადამიანებზე, როგორც არის სტალინი, ნაპოლეონი და ასე შემდეგ, ამაზე ყოველთვის არის საზოგადოებაში დისკუსია. აზრთა სხვადასხვაობა თუ არ იქნება ამ თემაზე, ჩვენ ვიქნებით იმ სახელმწიფოში, რომელიც ბატონმა სტალინმა შექმნა, ხო? ეს ძალიან მარტივი ამბავია. სტალინი ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული ფიგურაა, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვან დროს საკმაოდ დიდი სახელმწიფოს მართვა შეძლო და ბოლო-ბოლო ის იყო მეორე მსოფლიო ომის დროს გამარჯვების ერთ-ერთი გამარჯვებულთა ერთ-ერთი ასე თქვა ამ ლიდერებში შემავალი ადამიანი, რომელმაც შემდგომში მთელი მსოფლიოს ბედი გადაწყვიტა, ხო? ბოლო-ბოლო ეს იყო ადამიანი, რომელმაც ევროპის საზღვრები მოხაზა, დავუშვათ ჩერჩილთან და რუზველტთან ერთად, ხო? ის აქტიურობდა ამ ყველაფერში და ესე არ იყო, რომ ფეხებზე ეკიდა ბოდიში გამოთქმისთვის, რა მოხდებოდა პოცდამის ან თეირანის კონფერენციაზე. აქედან გამომდინარე, მსგავს ადამიანებზე დისკუსია ყოველთვის არის დიდი. ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ ეს თემა არ გახდეს თაროზე შემოდებული და არამედ პირიქით იყოს დისკუსიაში მუდმივად, იმიტომ რომ ისტორიაში პრობლემის გადაჭრა ნიშნავს ზუსტად იმას, რომ არის დისკუსია. პრობლემა გადაუჭრელია მაშინ, როდესაც ამაზე არავინ არ საუბრობს. სტალინთან დაკავშირებით არის ხოლმე მწვავე დისკუსია საბჭოთა სიმბოლოებთან დაკავშირებით. მაგრამ ხედავთ, რომ გორის ამჟამინდელი მერიც კი გამოთქვამს მზადყოფნას, მისი ძეგლი დააბრუნოს ქალაქის მთავარ მოედანზე ხალხის მოთხოვნის შემთხვევაში. ვიცით, რომ გვაქვს თავისუფლების ქარტია, რომელიც ადმინისტრაციულ ორგანოებს უკრძალავს გამოიყენოს საბჭოთა სიმბოლიკები. მაგრამ ქვეყნის სხვადასხვა ნაწილში მაინც ხვდებით მსგავს სიმბოლიკებს. თქვენი აზრით, რასთან გვაქვს საქმე? პოლიტიკური ნების უქონლობასთან თუ სათანადოდ მკაფიო კანონის არარსებობასთან? მე მგონია, რომ აქ ყველა ერთიც არის მეორეც და მესამე, რომელიც თქვენ არ დაგესახელებთ. 2010 წელს, როდესაც ხელისუფლებამ გადაწყვეტა გორის ცენტრიდან სტალინის ძეგლის აღება, მათ ეგონათ, რომ აი ამ ერთი აქტით, ღამით აი ამ ძეგლის მოშორებით იმ ტერიტორიიდან გადაჭრდნენ იმ პრობლემას, რომელიც თქვენ შეკითხვაში მკაფიოდ არის ჩამოყალიბებული. პრობლემა ზუსტად ამაშია, რომ ძეგლის აღება აქტი არის ძალიან მარტივი, შენ შეგიძლია მიხვიდე, მოანგრიო და მორჩა. მაგრამ თუ საზოგადოებას ამ ძეგლის დაბრუნება უნდა ადრე თუ გვიან ეს ძეგლი მობრუნდება თავის ადგილს. ეს არის ძალიან კარგად წარმოჩენილი აი ამ გორის მაგალითზე, რომ პერმანენტულად წელიწადში რამდენჯერმე ეს ყოველთვის ჩდება. რატო ჩდება ასე? იმიტომ რომ ამ საზოგადოების ნება არ ყოფილა ამ ძეგლის აღება გორის ცენტრიდან. ანუ შეიძლება იქ ცალკეული ჯგუფები ამბობენ, რომ უნდა აიღოს, მეორე ჯგუფები ამბობენ, რომ არ უნდა იქნას აღებული, არ უნდა ყოფილიყო აღებული, მაგრამ ეს არ იყო კონსენსუსის შედეგად მიღებული ეს დასკვნა. ეს არ იყო საზოგადოებასთან ხანგრძლივი საუბრის, დისკუსიის, კვლევის შედეგად მიღებული ეს ყველაფერი.
აქედან გამომდინარე, როდესაც ხდება ესეთი ნაჩქარევი დასკვნები და ეს უკავშირდება კონკრეტული თემის ნაციონალურ ინტერესებს და ნაციონალურ გრძნობებს, რა თქმა უნდა, ის პერმანენტულად მუდამ წამოყოფს თავს. რაც არ უნდა ნორმატიული აქტი მივიღოთ და რაც არ უნდა კანონი მივიღოთ, ამას სჭირდება გაცილებით ხანგრძლივი მუშაობა, რომ ადამიანებმა თქვას, რომ იცი რა ჩვენ არ გვინდა, ან გვინდა, მაგრამ რაღაც ფორმით ეს უნდა მოხერხდეს. თორე კანონი ხშირ შემთხვევაში ყველაფერს ვერ კრძალავს, ხო? კანონი შეიძლება დარჩეს არაერთოდ აღუსრულებელი ქაღალდზე. იგივე რაც მოუვიდა. თუმცა ბალტიისპირეთის ქვეყნებში აკრძალულია, როგორც ვიცით. ბალტიისპირეთის ქვეყნებში ჯერტი დავიწყოთ იქიდან, რომ ბალტიისპირეთის ქვეყნებში სტალინის კულტი გაცილებით მცირე დროის განმავლობაში არსებობდა, ვიდრე ჩვენთან. გარდა ამისა, ბალტიისპირეთის ქვეყნებისთვის სტალინი არ იყო ნაციონალური ეიფორიისა და ნაციონალური გრძნობების სიმბოლო, როგორც ქართველებისთვის. გარდა ამისა, ბალტიისპირეთის ქვეყნები ცოტა სხვაგვარად, მაინც უფრო გერები იყვნენ საბჭოთა კავშირის, ვიდრე საქართველო, რომელიც ერთ-ერთი და ქართველები ერთ-ერთი შემქმნელებიც კი არიან ამ საბჭოთა კავშირის. თქვენ რამდენად ეთანხმებით მერის ამ განცხადებას, იმიტომ რომ სოციალურ ქსელში ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია ამ ფაქტმა. მე მგონია, რომ აი ამ სტალინის ძეგლთან დაკავშირებით ყველაზე ოპტიმალური გადაწყვეტილება იქნება შემდეგი რამ, რომ თუ ეს სტალინის ძეგლი ერთხელ და სამუდამოდ გამოვა იმ ფარეხიდან, სადაც მათ აქვთ შენახული და ეს ძეგლი განთავსდება გორის სტალინის მუზეუმის ეზოში, ოღონდ დაიდგმება არა პედესტალზე, არამედ ჩვეულებრივად დაიდგმება ეს ძეგლი და მიენიჭება მას ექსპონანტის ნომერი. ანუ გახდება გორის სტალინის მუზეუმის ექსპონანტი და გარდა ამისა სასურველია, რომ ყველა ძეგლი, რომელიც სტალინის აღებულ იქნა თუ არსებობს ისინი კიდევ ფიზიკურად, ყველაფერი მოვიტანოთ გორში და ამ ეზოში დავალაგოთ საკუთარი აღწერით და ეს უნდა შეიქმნას ერთგვარი საგანმანათლებლო და ტურისტული ცენტრი, იმიტომ რომ გორი სტალინის მუზეუმზე არის აგრეთვე ეკონომიკურად დამოკიდებული, იმიტომ რომ მიუხედავად ჩემი პატივისცემის ამ ქალაქის მიმართ, ტურისტულად ერთადერთი მომხიბვლელი ობიექტი, რომელიც გორელებს გააჩნიათ, ეს არის სტალინის მუზეუმი. ამიტომაც არის ის ერთ-ერთი ყველაზე ნახვადი მუზეუმი სხვა მუზეუმებთან შედარებით, ამიტომ რასაკვირველია, ამას სჭირდება ისე ვთქვათ გონივრული დაგეგმვა და ჯობია პირიქით ეს მუზეუმი გაძლიერდეს, რომ ეს ეკონომიკური სარჩო, რომელიც აქვს გორელებს, იქ კაფეებია გახსნილი, სხვადასხვა სავაჭრო ობიექტებია, იქ ტურისტი მოძრაობს ბოლო-ბოლო, ძალიან მნიშვნელოვანია ქალაქისთვის, აი ეს შეუნარჩუნდეს მას. და ამისთვის საჭიროა ამ კუთხით სერიოზული მუშაობა. თუმცა ისევ და ისევ მუშაობა არ ნიშნავს, როგორც ჩვენთან უყვართ ხოლმე ეს შეკრებას რომელიმე თანამდებობის პირთან საუბარს და აი ახლა უცებ დავგეგმეთ გავაკეთეთ. ეს უნდა იყოს გრძელვადიან პერსპექტივაზე გათვლილი, მშვიდად, წყნარად დისკუსიებით, საზოგადოების აქტიური ინფორმირებულობით მიღებული კონკრეტული რაღაც გადაწყვეტილება ან შედეგი. ცოტა თქვენზე რო გითხრათ, რა პროექტებზე მუშაობთ ამჟამად და ისიც საინტერესოა, რამდენად არიან ჩართული საბჭოთა წარსულის გამოკვლევაში ახალგაზრდები. ლოგიკა არის ძალიან მარტივი, რომ ეხლა საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორია რამდენიმე პროექტზე მუშაობს, ეს არის გერმანელების არქივის საქართველოში, ანუ გერმანელების თემის არსებობა საქართველოში, აგრეთვე დეპორტაციების საკითხი, ინდუსტრიული ზონები საბჭოთა კავშირში და შრომაგასწორებითი კოლონიების სისტემა საქართველოში. არჩი ბევრ კვლევებზე მუშაობ და ისევ გრძელდება ეს ჩვენი საოჯახო არქივები, საკმაოდ აქტიურად რაღაც ბლოგებსაც ვწერთ, ანუ ვაქტიურობთ მეტნაკლებად. და ჩართულობას კი საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის კარი ყველასთვის ღიაა, ამიტომ ჩვენ ყოველთვის მივესალმებით თუ ვინმე მოვა ჩვენთან ამ მასალებს გამოიყენებს ან აქტიურად ჩაერთმევა ჩვენს მუშაობაში, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი ორგანიზაცია და არც ირაკლის, არც არავის, ეს არის ყველასი, ამიტომ ჩვენ მზად ვართ ამისთვის. რაც რესურსი გვაქვს, ასევე ყველასთვის არის ხელმისაწვდომი და შეუძლიათ გამოიყენონ კვლევისთვის, გამოცემისთვის, ასე. ოღონდ ანუ სამიწარმოო საქმიანობისთვის არა, დანარჩენისთვის კი. ასევე ძალიან საინტერესოა, რამდენად მჭიდროდ თანამშრომლობთ თქვენი ტიპის უცხოურ კვლევით ცენტრებთან. ხო, ანუ უცხოელებთან ძალიან ისეთი სტაბილური და კარგი ურთიერთობა გვაქვს. ამ შემთხვევაში გამოვყოფდი მემორიალს, გამოვყოფდი ჰუმბოლტის უნივერსიტეტს, გამოვყოფდი
პოლონურ, ანუ კარგი კონტაქტები გვაქვს უცხოელებთან და ვცდილობთ, რომ ეს პრობლემა, საქართველოს პრობლემატიკა გავხადოთ ფართო დისკუსიის საკითხი და ეს არ მოუხარშოთ მხოლოდ და მხოლოდ ქართულ პრობლემაში. და გარდა ამისა, რითაც ძალიან ვამაყობთ ჩვენ, ეს არის, რომ ჩვენ დავიწყეთ ძალიან აქტიური თანამშრომლობა ჩვენს უშუალო მეზობლებთან, ვისთან ერთადაც საბჭოთა პერიოდში ჯერ ერთ ფედერაციაში ვცხოვრობდით, მერე განსხვავებული რესპუბლიკებით ერთიანად შევედით საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში, ვგულისხმობ სომხებს და აზერბაიჯანელებს, იმიტომ რომ მათი გამოცდილება ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეს ეგრეთ წოდებული საერთო ისტორია ისეთი მჭიდროა და ისეთი ხანდახან სასაცილოც კი, როგორ ყოფდით თანხებს სხვადასხვა ქალაქებში რაღაც მოედნების ასაშენებლად და ასე შემდგომ და ეს სამივე ქვეყნის ბიუჯეტიდან რომ გადიოდა. ძალიან საინტერესო პროცესები, ამიტომ ამ კუთხითაც მუშაობ. ანუ საქმე არის ძალიან ბევრი, რაღაც ნაწილს ვახერხებთ რომ გავაკეთოთ, ნაწილი წარმატებულია, ნაწილი ისეა. ძალიან დიდი მადლობა გადაცემას სტუმრობისთვის და ასეთი საინტერესო პასუხებისთვის. გადაცემას უძღვებოდი მე თაკო ნინიძე, მომავალ შეხვედრამდე.